გვირილობის დღესასწაულის მოახლოებასთან დაკავშირებით ქუთაისის მერიის ეკონომიკური განვითარებისა და ადგილობრივი თვითმმართველობის ქონების მართვის სამსახურის ტურიზმის განყოფილება ქუთაისის დავით აღმაშენებლის სახელობის საერთაშორისო აეროპორტსა და ტურიზმის საინფორმაციო ცენტრში უცხოელ ტურისტებს გვირილობის დღესასწაულზე ეპატიჟება. ყოველდღიურად იმართება პრომო აქციები, რომლის ფარგლებში სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსულ ტურისტებს ბრენდირებულ მაისურებს, კებებსა და მოსაწვავებს გადასცემენ. გვირილობა ქუთაისში 2-დან 7 მაისის ჩათვლით გაიმართება. გვირილობის დღესასწაულთან დაკავშირებით ქალაქ ქუთაისის მუნიციპალიტეტის მერიის ტურიზმის განყოფილებამ გააკეთა აქციები დავით აღმაშენებლის სახელობის საერთაშორისო აეროპორტში, სადაც მოხდა ჩამოსულ ტურისტებისთვის პროგრამების გაცნობა, რაც განხორციელდება ქალაქში, სხვადასხვა სახის ღონისძიებები. ამასთანავე მათ გადაეცათ ბრენდირებული მაისურები და კეპები.